უმაღლესი არჩევნო კომისიას არჩევნების ჩასატარებლად 2.320.000 ლარი ჰქონდა. აი თვისა თუ არა სრულად ეს თანხა კითხვაზე დღეს არ პასუხობენ. ამბობენ, რომ დეტალებზე საუბარს რამდენიმე დღეში შეძლებენ. ამ დროისთვის ცნობილია მხოლოდ ის, რომ აჭარის ბიუჯეტიდან არჩევნების ორგანიზებისთვის გამოყოფილი ფულიდან 1.498.800 ლარის საუქო და საარჩევნო კომისიის შრომის ანაზღაურებაზე დაიხარჯა. 791.200 ლარი მოხმარდა საქონელს და მომსახურებას, ხოლო სხვა ხარჯებს ის კატეგორიაში უსკომ 25000 ლარი აითვისა. კენჭის კვამდე 55 დღით ადრე უმაღლესი საარჩევნო კომისია ფინანსთა სამინისტროს წარუდგენს ანგარიშს არჩევნების დაფინანსების გეგმის შესახებ. ხოლო შემდგომ უკვე უსკო დადგენილებით ღებულობს ამ თანხის განაწილების წესს. ეს არის დადგენილება ნომერი 5, რომელიც გამოიცა 1 სექტემბერს. ის როგორც ყველა სამართლებრივი აქტი არის საჯარო და ატვირთულია უმაღლესი საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე. ამ დადგენილების თანახმად აქ არის მითითებული გამოყოფილი თანხა, რომელიც გამოიყო განსაზღვრულია უმაღლესი საბჭოს არჩევნების ჩასატარებლად და ეს არის 2.320.000 ლარი. და ხმაურია ქობულეთშიც 91 ოლქში საჩივრების განხილვა მიმდინარეობს. როგორც ჩვენთვის ამ წუთებში არის ცნობილი, ოლქში ამ დროისთვის პოლიცია მობილიზებული. სხდომას ჩვენი რეპორტიორი ესწრება. აქ თავაზობთ ახლა კადრებს პირდაპირი ეთერის რეჟიმით. მოკლედ ასეთი მდგომარეობა. ქობულეთის 91 საურთო საარჩევნო კომისია თავმჯდომარე გელა ხაზნელიძე შეგნებულა საქართველოს მოქალაქეების გადაწყვეტილება უგულებელს და ასრულებს უზურპატორი ბიძინა ივანიშვილის პირდაპირ დავალებას. ნეცრე სპეცუბანი, სადაც არის სისხლის სამართლის დანაშაული ჩადენილი, რაზეც მიმართა ჩვენმა წარმომადგენელმა გელა ხაზნელიძეს და კომისიას, გელა ხაზნელიძე შეგნებულად უგულებელს. ესე იგი, გამოდის, რომ გელა ხაზნელიძემ სისხლის სამართლის დანაშაულს დაუმატა მეორე სისხლის სამართლის დანაშაული, რაზეც მან აგებს პასუხს ძალიან მალე. მას გონია, რომ ბიძინა ივანიშვილის სამუდამო მეფეა. ეს ასე არ მოხდება. გაგრძელდება პროტესტი, გაგრძელდება სიმართლის მოთხოვნა საზოგადოების მხრიდან და რა შედეგსაც მიიღებს ბატონი გელა ხაზნელიძე, ეს გამოჩნდება უახლოეს დღეებში. სნობა შენ არ უნდა გააგრძელო, წესი რომ ქონდეს სინდისი და ნამუსი არ უნდა გააგრძელო და ჯინზე თუ აკეთებ, აკეთე და რაც მოგივა ამას ნახავ შენ. გადაწყვეტენ, რომ ამ ჯანმრთელობას გამოვიყენებთ.